Jakob Gogebashvili სახელობის ქუთაისის თოჯინების თეატრის სეზონს 12 სექტემბერს გახსნის. Პატარა მაყურებელი ხვალ კომბლესი ხილავს. Ახალი სეზონი თეატრისთვის საიუბილეოა. Არსებობის 70-მიათე წელს რეპერტუარში არაერთი ახალი წარმოდგენა შევა. Შაბათს 12 საათზე იქნება სპექტაკლი და ჩატარდება ნაჩვენები იქნება კომბლე. ქართული ხალხური ზღაპრის მიხედვით რეჟისორი კახაბერ გოგოლაშვილი გახლავთ და იმედია ამით კიდევ ერთი ბედნიერება გვეწოვა ჩვენ, რომ შევხვდებით ჩვენ საყვარელ მაყურებელს, რომელსაც პირდებით ამ სეზონში ბევრ საინტერესო სპექტაკლსაც და ღონისძიებებსაც. მაგრამ ეს არის საიუბილეო და ეს იუბილე არ არის მარტო თეატრის, ეს იქნება ქალაქისთვის, მე მგონია ეს თეატრი არის ქალაქის, ბავშვების, ასე რომ ყველას ულოცავ.